ბლონდი ბლონდის სკოლის ავტობუსი მოვიდა. მოდი მათი რეაქციები ვნახოთ ჩვენ სწავლაზე. მაგრამ დიანა ცოტა მრცხვენია. გუშინ თქვით რომ მივდივართ, დღეს კიდევ დავბრუნდით. ბლონდი, არ დავბრუნდებით, უბრალოდ ჩვენს ძველ კლასელებს შევხედავთ, ვუყურებთ. ნახე, შენი ჩირლიდერები მოდიან, ბანი. ბანი მაგარია, ბანი საუკეთესოა, ბანი გაიმარჯვებს. შეხედე დიანა, რა ბედნიერები არიან, გონი საერთოდ არ წინ შეიძლება წასვლა. ხო, ბლონდი, მაგას ვხედავ. გოგოებო, ნეტო დიანა სად არის? არ დამინახავს. არ ვიცით. ბლონდი, ვაუ, დღეს ყველა სკოლაშია. ხო, და ჩვენ არ ვართ. მაქსი სკოლაშია, ბედბოიც, ჩირილდერებიც და სმაილი, სმაილი სად არის? ხო, უცნაურია თქვა რომ იქნებოდა დღეს. ბანი მაგარია, ბანი საუკეთესოა, ბანი გაიმარჯვებს. გოგოებო, ცოტა წყნარად რა, დიანას ვერ ვურეკავ. ვაიმე, ნახეთ რა სირცხვილია. გოგოებო, გამარჯობა. რომელი გაკვეთილია? საერთოდ არც მახსოვს, მე 10 კლასში ვარ თუ მე 11-ში. საერთოდ რამე გახსოვს? რა მოდაგემართა? გოგოებო, არაფერი კარგად ვარ, უბრალოდ მითხარით რომელი გაკვეთილია. მეგობრებო, ამას შეხედეთ. რატომ დამცინით? რა მოხდა? სკოლაში კაბის გარეშე მოსვლა ახალი მოდაა. ვაიმე, ქვედა ბოლო დამავიწყდა. ხედავ რომ ბანის ჩირლიდერები ცდილობენ, მაგრამ ჩემს გარში არაფერი გამოსდით. ნახე, კარინას დავიწყდა ქვედა ბოლოს ჩაცმა. რანაირად უნდა დაგავიწყდეს? შოკში ვარ. გამარჯობა დიანა, წამო შევიდეთ. სმაილ, არ შემიძლია? დიანა, რატომ გუშინ ხო ყველაფერი გავარკვიეთ? დიანა, რატომ გადარდებს? წავიდეთ. სმაილ, იცი რა არის? არ მინდა რომ სასაცილო ვიყო. გუშინ წამოვედი და დღეს ვბრუნდები, ცოტა ბავშვურია. დიანა, მთელი სკოლა შენგელოდება, დამიჯერე. სმაილ, ხო? აბა შეხედე კარგად, ჩემს გარეშე ერთობიან. დიანა, შენ თუ არ წახვალ სკოლაში, არც მე წავალ. შენი საუკეთესო მეგობარი ვარ და ყველაფერს შენთან ერთად გავაკეთე. იცოდე, შენ თუ სკოლაში არ წახვალ, არც მე არ წავალ. ერთად გავაცდეთ ჩვენ სამი. მაგრამ ჩემ გამო არ უნდა აცდენდეთ სკოლას. დიანა, გუშინ ერთად წამოვედი და დღესაც ერთად გავაცდეთ. დიანა, სკოლა მე ჩვენს გამო მივატოვე და უკან ამიტომ არ დავბრუნდები. მეგობრებო, თქვენი ყურადღება მჭირდება. გამარჯობა, მასწავლებელმა. მასწავლებელმა, სად არის დიანა? ერთი დღით წავედით და ახლა ვეღარც ვურეკავთ საერთოდ. ხო, უნდა ვივარჯიშოთ და კაპიტნის გარეშე ვერ ვიზამთავრო. თქვენ რანაირი ჩილდერები ხართ? მეგობრებო, უთხარით დიანა სად არის? თქვენი დიანა წავიდა სკოლიდან სამუდამოდ. ხო, და ბლონდიც გაყვა. და სმაილიც. თქვენ დიანა წასულია. რა? რა სისულელეა? რატომ წავიდა? დიანა სმაილის და ყველა ჩვენგანის გამო წავიდა და ახლა ჩვენის უნდა დავაბრუნოთ. ხო, მასწავლებელო მაიკ, მაგრამ როგორ? არა! არა, ჩუმად, ეს სკოლა დიანას გარეშე სკოლა არ არის, გასაგებია. გაკვეთილზე შემოდი. ჯანდაბა გოგოებო, დიანას პრობლემები ქონდა და ჩვენ არც ვიცოდით. თუ დიანა დაბრუნდება სკოლაში, მე წავალ აქედან. დიანას გარეშე უფრო თავდაჯერებული ვარ. დიანას გარეშე ვფიქრობთ, რომ ლამაზები ვართ. ხო, გოგოებო, იცით თქვენ მეგობრის გამო როგორ გიხაროდით? ჩემე ცოდა მასწავლებელი მაიკი, დიანა შენ გარეშე მოწყენლები არიან. ხოლოდ მასწავლებელ მაიკს ეწყინა, დანარჩენებს უხარიათ. ძალიან ჯგუიანები ხართ ორივე, მაგრამ იცით რა, ახლა უნდა მოვიფიქროთ როგორ დავბრუნდეთ სკოლაში. უბრალოდ არ შემიძლია, შევიდე და ვთქვა: "გამარჯობა, მე დავბრუნდი." ხო, დიანა, შენი დაბრუნება გასაოცარი უნდა იყოს. ხო, ყველა გაკვირვებული უნდა იყოს. კარგი, მაშინ წავიდეთ და მოვიფიქროთ, სკოლაში არავინ უნდა დაგვინახოს. მიდი, არ დემბრეულები და არიგი. მეგობრებო, დიანას გარეშე სკოლა არის. მოსაწყენია. არ ვიცი, მე ძალიან კარგად ვგრძნობ თავს. სწორედ მოიქცა რომ წავიდა აქედან. არა ლეილა, არასწორი ხარ. ეს სკოლა დიანათი ამოყობს. ის ჩვენი ჩილიდერების კაპიტანია და უცლებად უკან უნდა დავიბრუნოთ. ხო, დიანა დავაბრუნოთ. დიანა, მოდი თქმის მიცემა მოვაწყოთ. ვის არ უნდა დიანას დაბრუნება? ლეილა, მომისმინე, გაგიჟდი. დიანა არის ჩირილდერების კაპიტანი. ამ სკოლამ უნდა იამაყოს, რომ დიანა ყავს. თან მის სკოლაში ხარ, ეგ არ დაგავიწყდეს, სკოლა დიანას ეკუთვნის. ნაცია, შენც არ დაგავიწყდეს, რომ მის სკოლაში ხარ. მასწავლებელო მაიკ, მე არ მინდა დაბრუნება. ბიჭებო, გინდათ? დამღალეთ უკვე თქვენ და თქვენმა დიანამ, გაგიჟდით? დიანა მეცხობს, თითქმის შემიყვარდა კიდეც. ისმაილსაც მოწონს და როიცოდე გუშინ უკან გაეკიდა. ფეხბურთელო, თავი დამანებე.
მასწავლებელმა იქ ჩვენ მზად ვართ, რა გავაკეთოთ, რომ დიანა დავაბრუნოთ? ყველაფერს გავაკეთებთ. თან დღეს ვარჯიში გვაქვს მასწავლებელმა იქ და დიანას გარეშე ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. აქ უნდა იყოს ვარჯიშის დროს. მეგობრებო, მოდით პირველ რიგში დაურეკოთ და უთხრათ, რომ გვენატრება. ხო, აბა დაურეკეთ. ტელეფონი გამორთული აქვს. მასწავლებელმა იქ შეგვიძლია სახლში მივაკითხოთ. გაგვიშვით. ხო, მის სახლში მეც წამოვალ. დაწმენდით, არსად არ მიდიხარ, ჯერ მის მშობლებს დაურეკავ. ნე დიანა დაბრუნდეს. ხალხი არ მიდის სკოლიდან იმისთვის, რომ მალევე დაბრუნდნენ. წარმატებები დიანა. ხო, მორჩა. ბავშვებო, მე არ მინდა დიანა რომ დაბრუნდეს და თქვენ გინდათ? არა! მეც მინდა რომ დაბრუნდეს. მაქს, გაჩუმდი, შენ ისმაილი წავიდა და შენ მალე ჩემთან იქნები. ამიტომ უნდა შევაგროვოთ ხელმოწერები, ვის არ უნდა დიანას დაბრუნება. მე საერთოდ სტელას ხვდები, ისმაილი აქ რაშუაშია. მაქს, დაწყნარდი, შეგიძლია ჩემთან იყო? კარგი, ახლა გაჩერდით, ჯიჯი მოაწერე. მე დიანას დაბრუნების წინააღმდეგი ვარ, არ მინდა დიანა აქ. მარი, წვანე, რა თქმა უნდა წინააღმდეგი ვარ, აქ დიანა არავის არ გვინდა. მის წინააღმდეგ ვართ. დიანას არ დავაბრუნებ სკოლაში. აბა, მოიფიქრეთ, როგორ უნდა დავბრუნდეთ სკოლაში? კარგი, ესე იგი კაფეში შევალთ, აი ისვეთქვით, რომ ყავა გაგვიკეთოს და იქ დავსხდებით. გუშინ წავედით, მაგრამ დღეს ისე ვაქვართ. არა, ჩვენ არსად არ წავსულ ვარ, ჩვენ წახვედი და რადგან გუშინ წახვედი, ახლა ერთად გვიწევს, რომ დაბრუნების გეგმა შევიმუშაოთ. Hey, smile, არავინ გთხოვა რომ გამომყოლოდი გუშინ? კარგი, ნუ ჩხუბობთ, ჯერ ახლა შერიგდით. დამეხმარეთ, შარვალიან ქვედაბოლო მომაწოდეთ. ვაიმე, ვიღაც არის საპირფარეშოში და ჩვენ ყვიროდით. აქ ვიღაცას დახმარება ჭირდება. ვა, კარინა. Smile, წადი აქედან, ვერ ხედავ რომ არაფერი მაცვია. აბა, დახმარებას ეგრე რატო ითხოვდი? კარინა, აქ რას აკეთებ? ვაიმე, გოგოებო, ჩემი გადამრჩენელები ხართ. Smile, ნუ მიყურებ. კარგი. გოგოებო, ქვედაბოლო დამჭრა სახლში და შარვალიან ქვედაბოლო მჭრდება, არ ვიცი რა უნდა ვქნა, ყველა დამცინის. კარინა, გაგიჟდი? Smile, დაეხმარე შენს მეგობარს, შარვალი სჭირდება. გოგოებო, მას კაბა ჭირდება, ამიტომ არა. გოგოებო, გთხოვთ, ქვედაბოლო რამე მომეცით, არ შემიძლია, ყველა მე დამცინის. კლასში ვეღარ მივდივარ. აი მართლა ზედმე ტანსაცმელი მჭირდება. კარგი, კარინა, დაგეხმარებით. Smile, შეგიძლია შენს მეგობარს მოუტანო ქვედა კაბა, რომელიც ჩემს კარადაში დევს, ყვითელი ქვედა კაბა მოიტანე კარინასთვის. ჩანდაბა კარინა, ვერც კი წარმომიდგენია როგორ მოხვედი სკოლაში. თქვენთვის საასაცილოა, მაგრამ ჩემთვის არა. Smile, გთხოვიჩქარე. ჩანდაბა, ის ძალიან ნერვიულობ დიანაზე, მომენატრა. ნასი არ ინერვიულოს, მაინც საპრომელად ყველაფერს გააკეთებს. ბავშვებო, არსად არ წახვიდეთ, ვაგროვებთ ხელმოწერებს, ვისაც არ უნდა დიანას. აა, მოიცადე, სად მოვაწერო? აი აქ, მოდი ლეილა, ერთ-ერთი ჩვენგანი ხარ. ხო, რა თქმა უნდა. ბავშვებო, ზარი დაირეკა, ეს იმას ნიშნავს, რომ დასვენება დაიწყო. დრო მასწავლებელი მაიკი ჩვენი დაბრუნებით გავახაროთ. დრო იმედები გავუცხროთ მოსწავლეებს, ვინც ჩვენს წინააღმდეგ არიან. ბავშვებო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა ქვედაბოლოსთვის. ახლა აღარავინ დამცინებს, შემიძლია გაკვეთილზე წავიდე. კარინა, Smile, გთხოვ უთხარი შენს მეგობარ კარინას, რომ ყველგან უდაკვება. ბავშვებო, შეგიძლია ჩემი მეგობრები იყოთ, მარტო თქვენ მომეცით ქვედაბოლო. მოიცადე, არანაირი მეგობრობა არ იქნება, დიანა ჩემი მეგობარია და სხვა მეგობრები ვერ ეყოლება, გაიგე? კერა, მოიცადე, კარინა, გთხოვ გარეთ გადი, ჩვენ აქ სკოლაში დასაბრუნებელ გეგმას ვფიქრობთ და არავის არ უნდა უთხრა, რომ აქ დაგვინახე. კარგი, კარინა, წადი ახლა და შევერთდი სხვა მოსწავლეებს და თვითონ არაფერი იცი. აუ, კარგი, ჩუმად ვიქნები, მადლობა, მაგრები ხართ. კარგი, ბლონდი, აბა, არ დავიწყოთ მომზადება, ხო, დროა. დიანა, ჩვენ უკვე თითქმის 7 თვეა ერთად ვართ და შენთვის საჩუქარი მოგვს. უი, Smile, რა საყვარელი ხარ, მაგრამ 7 თვე გაგვიხდება ორ კვირაში. ხო, ვიცი, ორ კვირაში, მაგრამ ეს საჩუქარი ახანდა სიტუაცია ძალიან უხდება. უნდა ვაჩვენოთ მოსწავლეებს ვინ ხარ. ბლონდი, ამ კაბაზე სულ ვოცნებობდი. Smile, რატო მიყიდე? ძალიან ძალიან ძვირია. არაფერია, დიანა, ჩემი შეყვარებულისთვის ყველაფერს გავაკეთებ. დიანა, შენ მაგის წახვალ და მე ამით უნდა წამოვიდე? რა არის ეს? Smile, საუკეთესო ხარ, ძალიან დიდი მადლობა. დიანა, არ მინდა რომ ეგრე კარგად გეცვას. ბლონდი, შენს კარგად იქნები. აი ის ლურჯი კაბა ჩაიცვი. მიდი? ხო, ჩავიცვამ. გოგოებო, მოიცადე, ჯერ გარეთ გავალ და გამოცდა მერე დაიწყეთ. ხო,
გისმელ ხუთ წუთში მზად ვიქნებით. მეგობრებო, გისმეთ რას მიიქნება? ჩვენ ჯამაგვენ მოიცადეთ. მაქს მაილის ადარის. არ ვიცი, ალბათ სადღაცა დიანასთან ერთად მის გარეშე თავს უცნაურად გძნობ. ესე იგი ჯერ დიანა წავიდა, მერე უკან ქერა გაყვა და მერე სმაილი. ხო, მაგრამ ჩემგან რა გინდა? სმაილი შენი ძმა არის, შენ უნდა იცოდე ის დაბრუნდება უკან თუ არა. მაქს ძალიან ჩამორჩენილი ხარ, მე და სმაილი არ გვლაპარაკობთ. ბიჭებო, ხელმოწერებს ვაგროვებთ. ხელმოწერებისთვის. სკოლაში რომ დივნები დაიდგას. ხო, ხელი მოაწერეთ ხო? ვა, დივნები მაგარია. მოვატყუეთ, დიანა არ დაბრუნდება ამ სკოლაში. პიცა გვინდა აის. გოგოებო, თქვენ მომშობლებმა მითხრეს, რომ მეტი პიცა აღარ უნდა გაჭამოთ. დღეიდან მხოლოდ ფაფას მიირთმევთ. ხელი რას უნდა მოვაწეროთ? დივანს, კი, დივანი მინდა, დიდი, ორადგილიანი. აი, კოსტა, აქ მოაწერე. ხო, სამადგილიანი დივანი გექნება. გოგოებო, დღეს აღარ ვივარჯიშებთ. გაოცებული ვარ, ისეთი ცუდია დიანას გარეშე. კარგი, გოგოებო, ნუნერულობთ, მასწავლებელმა მაიკმა თქვა, რომ ყველაფერს გავაკეთებ დიანას დასაბრუნებლად. მასწავლებელ მაიკს არ დაუჯეროთ, ხო? დიანაზე არის ეგ დამოკიდებული, თუ უნდა დაბრუნდება, თუ უნდა წავა და აღარ დაბრუნდება. რატომ მაშტარდებით, ხო მაცვია ქვედა ბოლო? ო, კაბით უკეთესად გამოიყურები. არა, უშავს რომ ისინიან, ჯობია ამას ხელი მოაწერო. ხო, დივანი მოგვაქვს სკოლაში. კარგი, მაგრამ ჯერ უნდა წავიკითხო. მთელი სკოლა არის წინააღმდეგი, რომ დიანა დაბრუნდეს. გოგოებო, სერიოზულად და ყველა მოაწერა? შენც ამის წინააღმდეგი ხარ, მოაწერე ხელი იცოდე. ხო, დიანა რაში გჭირდება? არა, არ მოაწერ ამას ხელს. მოკლედ, მეგობრებო, ყველანი ადექიც და გაემზადეთ, მალე მივდივართ. მასწავლებელო მაიკ, სად? ჯერ არ გვიჭამია. მეგობრებო, ჩვენ ყველა დიანას სახლში მივდივართ და ერთად ვთხოვთ, რომ სკოლაში დაბრუნდეს. არა, არა. მასწავლებელო მაიკ, რაში გჭირდებათ დიანა? ყოველთვის აგვიანებს თქვენ გაკვეთილზე. კარგი, ლეილა, დაწყმარდ. გამარჯობა სკოლა, ჩვენ დაუბრუნდით, იმიტომ რომ მივხვდით რომ ჩვენ გარეშე ეს სკოლა საერთოდ არაფერია. აბა მოსწავლეებო, გაგვიცანით. მასწავლებელო მაიკ, როგორც ჩანს, არ სადაღარ მივდივართ. დიანა, დაუბრუნდი! გოგოებო, მგონი დღეს ვივარჯიშებთ. ამ ყველაფრის შემდეგ მაინც. და მე ფულს ვაგროვებდი შენი ტორტისთვის. ლეილას არ უნდოდა რომ დაბრუნებულიყავი. წვანე, თხახარ. უბრალოდ მივხვდი რომ ამ სკოლას ვერ დატოვებ, რადგან ჩემი ბანის გუნდი აქ არის, ხო? და ჩემი ბაყაყების გუნდი. რატომ დაბრუნდი? ყველაფერი ისეა, როგორც აქამდე იყო. მეგობრებო, მოდი ჩვენი დაბრუნება აღვნიშნოთ და წოლება მოვაწყოთ. ბავშვებო, ახლა ჩვენ ფართი გვექნება და აღვნიშნავთ ჩვენ სკოლაში დაბრუნებას. ჩემს ბანის ვერ მივატოვებ. დაალაიკეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. Smiles პრობლემა აღარ აქვს ბლონდიზე. მეგობრებო, მადარდებს. Smile, კარგად. მადარდებს.